Bolo dros momxtar ert-ert qolaze gaxmourebul mqlelobashi braldebuli mokmedi politsieli dakavebulia. Prokuraturam sagamoziebo mokmedebebis shedegat daadgina rom Iuri Vazagashvili sakutari shvilis saplavze Gia Sosanashvilma aapetka. Gamoziebis informatsiit 19 da 20 yanvars Georgi Sosanashvili am sasaplaos territoriaze imqopeboda. Akve daamontaja asapetkebeli moqobiloba romelsats mogvianebit Iuri Vazagashvili sitsotsxle emsxvorpla. Prokuratoris informatsiit chemtkhovis adgilis datvalierebisas amoghebuli ikna saplavze apetkebuli khelqumbaris natsili, egret tsodebuli faliis sakheluri, romelzedats chatarebuli ekspertizit aghmochenili ikna Sosanashvilis DNA-mis kvali. Gia Sosanashvili Kaspis rayonis sopel Sakorintlodana, sadats akhla misi mshoblebi tskhovroben. Kako da Darijan Sosanashvilebisatvis shvilis mimart tsaqenebuli braldeba moulodneli iqo. Samartal damtsvelebma mat sakhshi chreka gushin chaatares da sami khelqumbara amoighes. Amoighes mankana taighes niva tansatsmeli binoklebi sami tsali khelqumbara kholot velebi ai sakhmarat ar gamodgeboda detonatorebi mokhsnili khonda da is ხელყუმბარებით ომის წინანდელი იყო შემორჩენილი და არამჯერავს და რა ვქნა რა ვიცი ახლა ფაქტი ჯიუტია იქ ჩანს რომ ესეთი ის არის მაგრამ არამჯერავს რა ვიცი ისეთი ფთხილი ისეთი აი დაფიქრებული ყველანაირად ძიმე აი ისეთ რამეს არ გააკეთებდა რომ აი წინასწარ არ დაფიქრებულიყო და არ იმას ეკნა და რა ვიცი ჩემი შვილი რო ამიტომ კი არ ვიცახი Kako da Darijan Sosanashvilebma bolos mati shvili Vazagashvilis mqlelobis tsina dgheebshi nakhes. Gia Sosanashvili tsalkidan Sakorintloshi, rogorc amas misi mshoblebi amboben samkurnalot chavida da tsamlebis shesadzenat mezoblisagan 50 lari isesxa. Tu magis gamketebeli iqo, magas vinc aketebs, am puli unda aigos, an ragatsa. Ara da tu puli samghebi iqo ega nemseps iketebda da chentan amovida, me pensioneri khali var da 50 lari martla me miveci. როგორ ამთხოვო ახლა აი ენწუში მე მართლა გეუბნები თან ამას ვებ უზღუნე მე რომ მე ვთქარი კალო მე რა ფული მაქვს მეთქი აი თუ არ მეთქვას ყველაფერს გეფიცებით და მივეცი აბა ნემსებს იკეთებსო და ტირო და ქალი რომ ნემსებს იკეთებს და ფული არ ამაქვს სოფელში გია სოსანაშვილს მშვიდ და გაწონასწორებულ ადამიანად ახასიათებენ მეზობლების უმრავლესობას უჭირს დაიჯეროს ვაზაგაშვილის საქმესთან მისი კავშირი მე რომ მოვედი იყო ბავში, გაიზარდა ჩემხეში, 10-11 წლისა იყო, მეტია. გიეცგან რა ვიცი, მე არ მოველოდი და არც ამჯერამ, როგორ წარმომიდგენია, რომ ამას გააკეთებდა. რავი, არავის თვით არ გაუკეთებია ცხოვრებაში ცუდი და ვერ წარმოვიდგენო გია ამას ჩაიდენდა. საუკეთესო და ხასიათებით სარგებლობს და მე ვერ დავიჯერებ, რომ სოსანაშვილი გია ამის ჩამდენი. დავახასიათებ დადებითად ყველანაირად. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე პროკურატურა მკვლელობის მოტივზე არ საუბრობს, თუმცა როგორც ირაკლი შოთაძემ აღნიშნა, გამოძიება სხვადასხვა ვერსიაზე მუშაობს და მათ შორის ერთ-ერთი ვერსიაა, რომ მკვლელობა ზურაბ ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით სოსანაშვილი ყარაფილაში იური ვაზაგაშვილის მკვლელობის წინადღეს სამძიმარზე იმყოფებოდა, თუმცა მოსახლეობა ამ ინფორმაციას ვერ ადასტურებს. რავიცი გუშინ გავიგეთ ხალხში არის მითქმა-მოთქმა თითქოს ეს პიროვნება ყოფილა მაგრამ მე თვითონ ვერ ვიცნობდი არ მინახია არ ვიცი და ეხლა ჰაერზე თქმა და ეს ცილისწამება არ არის კარგი ხო ძიდ გავიგე რომ დააკავეს და ეგ ვიცოდი 1-3 წლის წინ აქ მუშაობდა მეტი არაფერი არ დამინახიეს მართლა არ დამინახია ტელევიზიით გავიგე და ისე ვიცნობდი როგორ აქ მუშაობდა 3 წლის წინ იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმეში ბრალდებულ გია სოსანაშვილს დღეს აღმკვეთ ღონისძიებად წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. საქმეზე გრძელდება გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის კვალიფიკაციით.